საღამოში დობის ადრეს პარასკევია და ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ხვდებით ერთმანეთს. დღეს ჩვენ რელიგიურ პრობლემებზე ვისაუბრებთ. კვირის დასაწყისში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა გამოაქვეყნა მოხსენება საქართველოს ადამიანის უფლებათა დაცვის თვალსაზრისით არსებული მდგომარეობის შესახებ. სადაც საკმაოდ უარყოფითადაა შეფასებული საქართველოს რწმენისა და აღმსარებლობის გამოხატვის თავისუფლება. Ეს არის თვალსაზრისი გარედან, ჩვენ შემთხვევაში ამერიკელების აზრი. Კიდევ უფრო საინტერესოა საქართველოს მოქალაქეების დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ. წლების განმავლობაში საქართველოში ქართველობა და მართლმადიდებლობა გაიგივებული იყო. ადამიანი მართლმადიდებლობას თუ კარგავდა, ქართველობას კარგავდა და პირიქით. რატომ არიან მუსულმანი ქართველები ვაჭარის ტერიტორიაზე? ისინი არ არიან ქართველები? Მე ყოველ შემთხვევაში ესე ვთვლი და მე მინდა ის ვთქვა, რომ ვინც დღევანდელ დღეს მართმაიდებელი არ არის, ჩათვალეთ რომ ის არ არის ქართველი და მინდა პატარა რჩევები, ხა სახელმწიფო რასიზამს არ ვიცი, მაგრამ პატარა რჩევები მინდა ვთქვა. ერთი რჩევა მიუცე ყველა იმ სექტანს და ის ვთქვა ესეთ რაღაცას, რომ თავის სექტანტები, სხვადასხვა სექტანტები შეკრიბოს და ყველა ჩვენ მეგობარს ვთქვა მივიდეთ აეროპორტის ტრასაზე და ერთი საფრენიზოლი ვთქვა და იქ იცხოვრონ რა და ნუ ჩვენ შეგვაწუხებენ. მადლობთ, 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 მადლობთ. მადლობთ, ეხლავე. გთხოვთ. ევანგელისტური ეკლესია ზაალ ტყეშელაშვილი. უკაცრავად იქნებ მოусმინოთ ერთმანეთს, ვინც მიკროფონის გარეშე საუბრობს, მისი ხმა უბრალოდ ეთერში არის მისი და მხოლოდ ერთმანეთს უშლით ხელს. მე მინდა უპირველესად თქვა, რომ ჩვენ ყველანი აქ ადამიანები ვართ, ღმერთის ქმნილებები ვართ. რა თქმა უნდა, ძალიან რთული არის, როდესაც იმყოფების საზოგადოებაში, ქვეყანაში, სადაც აგრესიულად გიყურებენ. მაშინ როდესაც გული გიძგერ შენი სამშობლოსთვის და გინდა კარგი გააკეთო. და ასეთი არა მხოლოდ მე ვარ, სხვადასხვა კონფესიებიც რა თქმა უნდა, რომელსაც რატომღაც სექტანტებს უძახიან და არა თავის სახელს. როდესაც აქ შემოვედი, პირველი რაც მოვისმინე, ერთ-ერთი პირველი ეს იყო, ნახეთ ვინ მოუწევიათ. ძალიან რთულია რა თქმა უნდა ასეთ საზოგადოებაში ცხოვრება. გასაგებია, მაგრამ აი კანონი როგორ ფიქრობ, კანონი თუ დაარეგულირებს, იგივე თუნდა თქვენს მდგომარეობას ამ კონკრეტულ შემთხვევაში? მე რა თქმა უნდა თვლი სწორად, რომ არსებობს უამრავი საკითხი, რომელიც დასარეგულირებელი არის ქვეყანაში, მაგრამ არსებობს ქვეყანაში კონსტიტუცია და ყველა კანონი, რომელიც გრძალავს აგრესიას, ტერორს და ასე შემდეგ. ეს მოვლენა არც მართლმადიდებლურია და არც რომელიმე კონფესიის. ეს მოვლენა არის უბრალოდ დაგეგმილი რაღაც კუთხით, შერჩეულია გარკვეული სახელები აგრესიისთვის და შემდეგ სამწუხაროდ საზოგადოებაში არის ჩანერგილი ეს მოვლენა. მადლობთ, მადლობთ. უკან